Ნაწლავური ინფექციის დიაგნოზით ახალციხის საავადმყოფოში რამდენიმე დღეა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებიდან მიყვანილი ბავშვები მკურნალობენ. ბოლო 4 დღის განმავლობაში სამედიცინო დაწესებულებებს 50-მდე მოზარდმა მიაკითხა. მედიკოსები ამ ეტაპზე ეპიდემიას გამორიცხავენ, თუმცა დაავადების გამომწვევ მიზეზს დასუსტებით ვერ ასახელებენ. რა გახდა ინფექციის გავრცელების წყარო და რა მდგომარეობა ამ დროისთვის ახალციხის ბაგაბაღებში? დეტალებით მანუჩარ გოგოლაური და გიზო ლომიძე. Muzlis tkivili, ghebineba, magali temperatura, am simptomebit 4 dghis ganmavlobashi akhaltsikhis savadmqopoebs skolamdeli aghzrdis datsesebulebis aghsazrdelebma mimartes. Savadmqoposhi miqvanil qvela bavshs erti da igive simptomi aghenishneboda. Ძირთადად არის ერთი და იგივე ასაკის ბავშვები, საბავშვო ბაგაბაღების, ანუ 2 წლიდან 6 წლამდე ბავშვებმა მოქმართეს ძირითადად. ყველა ბავშვმა მოქმართა ერთი და იგივე სიმპტომებით: გულისრევა, ღებინება, კუჭაშიობა, მუცლის ტკივილები. დაიწყო მუცლის ტკივილით, ღებინება, მე მაღალი ტემპერატურა ჰქონდა. დაავადებათ, უკეთესობა არის. სიცხე აღარ აქვს. ახალციხის ნომერ პირველი ბაღის მენეჯერის განცხადებით, მისთვის ინფექციის გამომწვევის ზუსტი მიზეზი უცნობია, თუმცა ციცო საანიშვილი ბავშვების ინფიცირებას სასმელი წყლითა და საკვები პროდუქტებით გამორიცხავს, რადგან მისივე თქმით შესაბამისმა სამსახურებმა წყალი და საკვები შეამოწმეს და დარღვევა ვერ აღმოაჩინეს. მოსახლეობაში არსებული პანიკის შედეგად საბავშვო ბაღებში ბავშვთა ნაკადმა საგრძნობლად იკლო. სავარაუდოდ ვირუსია, იმიტომ რომ არა მარტო ჩემ ბაღში არ, ნუ ქალაქში აღწევა, სკოლებშიც კი ეს ვირუსი. ამიტომ ვთვლი რომ ვირუსია. ახალციხის საზოგადოებრივმა ჯანდაცვის ცენტრმა ჯანდაცვის ეროვნული სააგენტოს სპეციალურ ჯგუფთან ერთად ეპიდემიოლოგიური კვლევა უკვე ჩაატარა. პირველადი მონაცემებით დაავადების გამომწვევი მიზეზი შესაძლოა ნოროვირუსი გამხდარიყო, რომელიც ჰიგიენის ნორმების არასწორი დაცვით ვრცელდება. დაავადებულების უმრავლესობა იყო სუბუქი და საშუალო სიმძიმის. მძიმე პაციენტი არ ყოლია. შემთხვევების კლინიკური მიმდინარეობის ასევე თავისებურებების გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ საქმე გვაქვს, ადგილი აქვს ნოროვირუსულ ეპიდაფეთქებას. დაავადების გამოვლენის შემდეგ პრევენციის მიზნით ახალციხის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ჰიგიენური ნორმების დაცვა სპეციალურ კონტროლზეა აყვანილი. როგორც გაერთიანებების დირექტორი ამბობს, ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს ყველა იმ ნივთის და ადგილის დეზინფიცირება, რომელთანაც ბავშვებს შეხება უწევთ. ხდება როგორც სამზარეულოს დეზინფექცია, ისე ჯგუფებში, სათამაშოების, საპირფარეშოების, ინდივიდუალურად ბავშვების ქოთნების. ამ ეტაპზე ნოროვირუსის ინფიცირების შემთხვევა ახალციხის რაიონის რამდენიმე ბაგაბაღსა და სკოლების დაბალ კლასებში დაფიქსირდა. სტაციონარში მკურნალობის კურსს დღეისთვის 7 ბავშვი გადის.